მოგესალმებით, მე ვარ ანა და დღეს ამ ვიდეოში განახებთ როგორ უნდა გავიკეთოთ აი ეს მაკიაჟი. colourpop-ის, მე უკვე დავიჭირე. colourpop-ის ულამაზესი პალიტრის გამოყენებით, ეს არის Little Ray of Sunshine. და ასეთი ულამაზესი მოყვითალო ფერები არის აქ. რომელიც ძალიან უხდება გაზაფხულს და შემოდგომასაც. ზაფხულს განა. და აი ამ ულამაზესი პალიტრის და ულამაზესი ფერების გამოყენებით განახებთ როგორ უნდა გავიკეთოთ ეს მაკიაჟი. თუ მოგწონთ ასეთი სახის ვიდეოები, გთხოვთ რომ გამოიწერეთ ჩემი არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო და დავიწყოთ ახლა მაკიაჟის კეთება. პირველ რიგში თვალზე წავისვათ ტონალური, გადავინაწილოთ და შემდეგ დავიფიქსიროთ პუდრით ან თვალის ჩრდილით. ამ პალიტრიდან, ამ ულამაზესი პალიტრიდან პირველ რიგში გამოვიყენებ ყველაზე ღია ფერს, რათა დავაფიქსიროთ ტონალური. ეხლა უკვე გამოვიყენებ ამ პალიტრის მთავარ ფერს, აი ამ ყვითელს, რომელსაც ამ ლუქში ყველაზე ხშირად გამოვიყენებთ. და წავისმევ crease-ში, ანუ ამ ნაკეთში გადავინაწილებ. და რამდენჯერმე მოგვიწევს ამის გაკეთება, იმიტომ რომ უფრო მეტად დაეწყოს ყვითელი ფერი. ეხლა უკვე აი ესეთი ბრტყელი ფუნჯით წავისმევ აი ამ ფერს. მთლიანად თვალის გაყოლებაზე ნაკეცამდე. იმისთვის რომ ეს ფერი კარგად დავბლენდო, ისევ წინა ფუნჯს ავიღებ, რომელზეც ყვითელი თვალის ჩრდილია და ისევ გადავანაწილებ. რადგან არ ჩანდეს გარდამავალი ფერი ყვითელს და აი ამ მოწითალო მოყავისფრო ფერს შორის. ეხლა ავიღებ აი ამ მუქყავისფერ ფერს, ყველაზე მუქს და წავისვევ გარე კუთხეში და შიდა კუთხეში. ავიღოთ ისევ ყვითელი ფუნჯი და გადავატაროთ ნაკეთს. ავიღებ მეორე მოწითალო ყავისფერს და ოდნავ დავიმატებ შუაში, რომ გადავიყვანო ეს ყავისფერი და წითელი ერთმანეთში. ეხლა უკვე წავისვათ ქვევით თვალის ჩრდილი და ამისათვის გამოვიყენებ აი ამ შუა ფერს, მოწითალო ყავისფერს და თვალის ქვეშ წავისვე. ეხლა ავიღებ ყავისფერ თვალის ფანქარს და შიდა ხაზზე წავისმევ ამას. ეხლა ავიღებ უფრო პატარა ფუნჯს და თვალის ქვეშ წავისმევ გარე ყავისფერ ფერს. ძალიან ახლოს ოღონდ წამწამის ხაზთან. დამატებითად, ოღონდ არა ამ პალიტრიდან ავიღებ უფრო მუქ ყავისფერს. თქვენ შეგიძლიათ აიღოთ ნებისმიერი ყავისფერი, რომელიც გაქვთ სხვა პალიტრიდან, თუ არა და შეგიძლიათ გამოტოვოთ ეს ნაბიჯი. ავიღებ ასევე ლაინერის ფუნჯს და ძალიან მსუბუქად წავისმევ გარე კუთხეში მსუბუქ ლაინერს. ეხლა წავისვათ გლითერები და თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ნებისმიერი ოქროსფერი გლითერი, რაც გაქვთ. მე ამ შემთხვევაში გამოვიყენებ ასეთის highlighter და თითით წავისმევ გადავინაწილებ თვალზე. და highlighter წავისვათ ზუსტად თვალის ცენტრში. ასევე იგივე highlighter დავიმატოთ თვალის შიდა კუთხეში
იგივე highlighter-ს წავისმევ წარბის ქვეშ. ახლა უკვე შეგვიძლია ავიპრეხოთ წამწამები და წავისვათ ტუში. და ეს არის დასრულებული თვალი. ახლა გავიკეთებ მთლიან სახეს და განახებთ შედეგს. ეს არის დასრულებული მაკიაჟი. თუ მოგწონთ ასეთი სახის ვიდეოები, გთხოვთ რომ გამოიწერეთ ჩემი არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.